15 მარტში მოხდა გარდატეხა. დუელი, ასე ვთქვათ, საარტილერიო, რომელიც ჩვენს შორის გაიმართა, საღამომდე გრძელდებოდა. ის არ დამთავრებულა მარტო 15-ში. 16-შიც იყო ბრძოლები, მაგრამ უკვე მძიმე არტილერია მოწინააღმდეგის მხრიდან არ ისროდა. შემოვრჩა მარტო წინა ხაზზე მოწინააღმდეგის ნამტყოცნები. და როდესაც ესენი ჩაჩობდნენ, იყო სრული, ასე ვთქვათ, სიწყნარე ფრონტის ხაზზე. ამისა მიუხედავად, ჩვენ უკვე შევნიშნეთ ზღვაში დესანტი. ერთი სადესანტო გემი და რამოდენიმე კატარღა გამცილებლები უკვე უახლოვდებოდნენ მაიაკის მიმართულებით. ნუ ჩვენ ცოტა ვიჩქარეთ იქ, გავხსენით ცეცხლი. ვერ მიწვდა რაღაც 300-400 მეტრი ჩვენი ცეცხლი, მათ დააბრუნეს უკან და ამით საბრძოლო მოქმედებები დამთავრდა. აი ეს იყო კულმინაცია იყო 15 მარტი, დასრულება იყო 16 და 17 მარტი. ჩვენთვის იყო მთავარი იმ გადაწყვეტ ბრძოლაში მიგვეღო სწორი გადაწყვეტილებები და შეგვესრულებინა ამოცანა, რაც იმ დროისთვის შესრულდა.